Karizgantaris program Ajara Shiram den me projekts na finansebs turizmis agento Agro Service Center da Batumis professionali college UNDP stan tanamshnolobis akhali etapi itsqeba. Khashekulobebs kheli dges moezera konkretulad ras mokhmardeba gamoqopili tanxebi temas Natia Shavadze ganaqtsobs dros etershi Natia kismet. Tanam from Lobis Shakov Scapor Mebulia, Halka Shakula Babinishna of Zimas from Kairos, Kanutarib's program is Dahmare Bitaj, Aris Sireda Sashual, Permere Bimoa Heaven, Topis Novis Akali, Technology Bizan, Erguas, as ever, Secretary Productis, who get market in Evas that it was. Tourism is Paroshi, Tanam from Lobagulis, most tourist Uli, Region Shi tourist Uli services, Shepa Sebaza, Provodin strategies, Sulibas Akali, Real Obis Catalyst in a bit, Ratche Heba, Rat Professor Ablebas. Karuzganvitarebis programis tvis tanamshnolobis amet apdes prioritetuli rcheba sainformatsio teknologiebtan, qvebis mreqvelobasan, turizmtan da mshenoblobasan dakavshirebuli profesiebi. Kairos განვითარების პროგრამის დირექტორმა და ახლად შექმნილი აგრო სერვის ცენტრის ხელმძღვანელმა ხელი მოაწერეს ხელშეკრულებას, რომლის საფუძველზეც ცენტრი UNDP-სგან 239330 ლარს მიიღებს. Ამ სახით ცენტრმა რამდენიმე პროგრამა უნდა განახორციელოს, თანხის დიდი ნაწილი ცენტრისთვის სამაციბრე ტექნიკისა და შესაფუთი მოწყობილობების შეძენას მოხმარდება. Ასევე ამავე თანხით ორ სადემონსტრაციო ნაკვეთზე სანერგე მეურნეობები უნდა მოეწყოს, სადაც სპეციალისტები ახალ ჯიშებს გამოიყვანენ. Მიღებული თანხის ნაწილი კი ფერმერებისთვის კონსულტაციებს Batumis professionali sastavlebeli sainformatsio teknologiebis stavlebashi akhalgazrdebs kidev ert siakhles shestavatsebs ukve popularuli distantsiuri stavlebis Cisco's lokaluri akademiis sertifitsirebuli programebis meore done amokmendeba aghneshnul saphekhurze stavlebis dafinansebasa kidev professionali stavlebistvis autsilebeli ramdenime sakhmzvanelos davertva sastavlebeli im 58000 lari tapirebs romelsats ses moterelis khalshekurlebis saphuzvelze gaeros ganvitarebis programis ganmiiget sitqalisinebs შრომის ბაზრის კვლევას, ტურიზმის მიმართულებით, სახელმძღვანელოების დაბეჭდვას, ცისკოს აკადემიის მეორე დონის ლაბორატორიის შეძენასა და პედაგოგების გადამზადებას აღნიშნული მიმართულებით. Წელს დაემატა 28400 ლარი, ხოლო მომავალი წლისთვის 20000 ლარი. Სულ ჯამში 58400 ლარი დაფინანსდება ბათუმის პროფესიული კოლეჯში, რაც დაეხმარება ჩვენს რეგიონში პროფესიული კადრების მომზადებას და განვითარებას ამიმართულებდა. Სანამ თანამშრომლობის შესახებ დოკუმენტებს ხელი მოეწერებოდა პროგრამის ხელმძღვანელებსა და დაფინანსებული ორგანიზაციების წარმომადგენლებს აჭარის მთავრობის თავმჯდომარე და რეგიონის მინისტრთა კაბინეტის წევრები შეხვდნენ. UNDP is very happy to be here today again. This marks another chapter. მოხარულები ვართ, რომ აჭარის მთავრობის თავმჯდომარესთან ერთად ხელი მოვაწერეთ ხელშეკრულებას თანამშრომლობის შესახებ. ჩვენ სამომავლოდ ყველაფერს გავაკეთებთ რეგიონში ეკონომიკური სექტორის ვაჭრობისა და პროფესიული განათლების ხელშესაწყობად. გეგმავთ გარემოს დაცვით პროგრამებში ჩართვასაც. დღევანდელი დღე, დღევანდელი ხელმოწერის კიდევ ერთი ნიმუშია, მაგალითია იმისა, თუ როგორ ვითარდება ჩვენს შორის ურთიერთობა, მართლაც სამაგალითო ურთიერთობა.
ეს ურთიერთობა ყველას კარგად ახსოვს დაწყებული ბიზნეს ინკუბატორიდან, რომელიც უკვე დღეს შეიძლება ითქვას წარმატებული, იმიტომ რომ 4 დამწყები ბიზნესი გამოვიდა ინკუბატორიდან და თავისით დაიწყო განვითარება. მაგრამ დღევანდელ დღეს კიდევ უფრო მნიშვნელობა აქვს, რომ იგივე მხარდაჭერა ექნება სოფლის მეურნეობას, ტურიზმს და პროფესიულ განათლებას. მართლაც იმედი გვაქვს, რომ ეს ერთობლივი ძალისხმევა ჩვენ მართალ მოამზადებთ იმ კადრებს, რომელიც მომავალში მართლაც გამოადგება ჩვენს რეგიონს და ჩვენს ქვეყანას. დღეს გაფორმებული ხელშეკრულებები გაეროს განვითარების პროგრამის რეგიონთან თანამშრომლობის მესამე ეტაპია. ახალ ინიციატივებს ფინეთის მთავრობა აფინანსებს. სულ ორგანიზაცია აჭარაში $600,000-ზე მეტი ღირებულების პროექტებს ახორციელებს, რომელთა მიზანი სოფლის მეურნეობის, ტურიზმის, ბიზნესისა და ვაჭრობის განვითარებისთვის ხელშეწყობაა. ახალი ინიციატივები, რომელთა დაფინანსების შესახებ შეთანხმებები დღეს გაფორმდა, დაფინანსებულია ფინეთის მთავრობის, აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობისა და გაეროს განვითარების ფონდის მიერ და პროგრამები გაწერილია ძირითადად 2011-2013 წლებზე.